სტიქიდან მე-16 დღეს თელავის რაიონში დაზარალებულები ხელისუფლებას უყურადღებობასა და გულგრილობას შეადანაშაულებენ სოფელ კისისხევში მცხოვრები მარტოხელა მრავალშვილიანი დედა ირმა შიუკაშვილი და ლავრენტი გრძელიშვილი მეცხრე არხის თელავის ბიუროს დაუკავშირდნენ და მათ პრობლემებზე რეპორტაჟის მომზადებას თხოვეს. სტიქისგან დაზარალებულები ამბობენ რომ დახმარებას ორ კვირაზე მეტია უშედეგო დელიან. სოფლის რწმუნებულს კი ადგილობრივების ბრალდებაზე პასუხის გაცემა არ სურს. Irina Shiukashvili 19 ივლისის სტიქიამ საცხოვრებელი სახლის სახურავი სერიოზულად დაუზიანა. Მარტოხელა და დახმარება სოფლის საკრებულოს უშედეგოდ სთხოვს. ჩვენთან მოვიდნენ და მითხრეს, რომ არის ისეთი მოძველებული ბინა, რომ აქ ვერ ავლენ მუშები. Და წავიდნენ და დამაბრალეს მე, რომ ვითომ მე ვთქვი, რომ არ მინდა დაფარება ერთ სახლს დააფაროთ, მეორეს არ დააფაროთ. მეთქი იყო ესეთი ლაპარაკი, მაგრამ მე არ მითქვია ეგ. მე ვეხვეწებოდი, რომ რამენაირად შეძელით მეთქი სახლის დაფარება. ბავშვები არიან ცოდონი და მითხრეს უარი. აი რა პირობებში კედლები დანგრეულია, შულო, დაბლაც აი ათხრილდათხრილია, ყველანაირად უბრალოდ თუ პატარა წინის წყლით ვივსებით გენაცვალე. Შიუკაშვილების ოჯახში ერთადერთი შემოსავალი სოციალური დახმარება 126 ლარია. მარტოხელა დედა ამბობს, რომ მთავრობისგან დახმარება სასურსათო პაკეტი მიიღო, თუმცა ორი ტომარა ფქვილის ამოწურვის შემდეგ ბავშვები მშიერი რჩება. აი ვითუყიდო დახმარება კრედიტი მაქვს გამოტანილი, პენსია კრედიტი მაქვს გამოტანილი და არ მაქვს არანაირი საშუალება. ძლივთ ვაჭმევდა, ახლა რა გავაკეთო. ჩაცმას და იმას არ ვიცი ნამდვილად, ჩასაცმის და წიგნების ფული არ მაქვს მე, არ მაქვს საშუალება იმისი, რომ ამათ უყიდო და სკოლაში მივიყვანო. შიუკაშვილის ოჯახის მსგავსად ხელისუფლებამ სახურავის შეკეთებაზე ლავრენტი გრძელიშვილსაც უარი უთხრა. არადა დაზარალებულ ძლიერმა წვიმამ და სეტყვამ გაუნადგურა სათფური, საცხოვრებელი სახლი და ვენახი. სტიქიამ ლავრენტი გრძელიშვილი 30,000 ლარით დააზარალა. აი თქვენი თვალით შეხედეთ და ნახეთ როგორ არის დამტრეული სათფურის შუშები. Ან როგორ ავინაზღაურებთ, ან ვინაგვინაგეთ ზღაურებს და ჩვენ ამის გასაგანი აღარ აგვაქვს. ეს იყო ჩვენი საჭმელი სასმელიც. დაზარალებულების მდგომარეობის გასარკვევად მეცხრე არხი მთელი დღის განმავლობაში სოფლის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულთან ზაქარია გრიშიკაშვილთან დაკავშირებას ცდილობდა. თუმცა მან ჩვენ სატელეფონო ზარებს არ უპასუხა, ბოლოს კი ტელეფონი ქსელიდან გამორთო.